14 ნოემბერს რუსთავიორზე. ვირა ბუჯო ვირა. ო кая кая. ინარი ეს პეტრომი დინა. ეს არის დროის ბანკანა. მაინტერესებს მომავალი. ენა როგორ ნაინტერესებს ბუნას ხალხის მომავალი. თუ ძმახარ არაფერი აგერიოს და მომავლის მაგივრად იმ წარსულში არ დაბრუნდე. ჭორვილელი ბიჭი რო იყავი. თუ არა შიმშილი დაბოგზურება სულის უყელას. რა შევიდო ხელი არ დაჭირო მაგას. ბარასკებს. ვანო შოუს დამთავრებისთანავე. Kevin Subban.